დილამშვიდობისა საქართველოს კარატის ფედერაციამ წლის საუკეთესოები 10 ნომინაციაში გამოვავლინა. 2015 წლის საუკეთესო კარატისტი გოგიტა არქანია გახდა. მომდენო ადგილები კი ჰენრი ვეკლომ და დავით ყებუჩავამ გაინაწილეს. ფედერაციამ ასევე სხვადასხვა სახის პრიზებით გამორჩეული მწვრთნელები, ინსტრუქტორები, მსაჯები, კლუბები და ვეტერანები დააჯილდოვა. ტრადიციულად ყოველი წლის დასაწყისში კარატის ფედერაციის აღმასკომი წარჩინებული სპორტსმენები, მწვრთნელები, რეგიონის წარმომადგენლები ვიკრიბებით, ვაჯამებთ წინა გასული პერიოდის ესეთი ანალიზს ვაკეთებთ, ვაჯილდოვებთ საუკეთესო სპორტსმენებს, მწვრთნელებს. საბჭოთა კავშირის არსებობის პერიოდში კარატეს ფედერაცია გახდა პირველი ქართული სპორტული ორგანიზაცია, რომელიც გაწევრიანდა მსოფლიო ფედერაციაში და მონაწილეობა მიიღო პირველ მსოფლიო ჩემპიონატში. წლის ამ დროს ხდება წინა წლის შედეგების შეჯამება. გარკვეულწილად დაჯილდოება იმ ადამიანების, ვინც თავი გამოიჩინა სპორტის სამსახურში. ძირითადად იკრიბება ის ადამიანები, რომელიც ამ საქმიანობასთან ახლოს იდგნენ ან დგანან. დღეს გამთენისას NBA-ის რეგულარული სეზონის მატჩები გაიმართა Dallas Mavericks-მა